შეხვედრა დაბაწაღვერში კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გედევან ფოფხაძე ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფლებში წინა საარჩევნო საინფორმაციო შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად კოალიციის წევრმა საარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები დაბაწაღვერის მოსახლეობას გაცნო. ადგილობრივების თქმით, ხელისუფლების ზეწოლის გამო მოსახლეობის დიდმა ნაწილმა შეხვედრაზე მისვლისგან თავი შეიკავა. აი წაღვერში ძალიან ბევრი არის ოცნების მომხრე, მაგრამ ხალხი გარეთ არის. ამ შინ ადამიანების ბიჭთა ჩადოღვაში და სამოდალის ბარერეთავების მე ფიქრობ, რომ იქნება დასაქმება და კარგი ცხოვრება. ვახარეთ საზოგადოებას ის, რომ 1 ოქტომბერს ბიძინება დღეს საქართველოს რეჟიმი დამთავრდება და ეს იქნება შვება სრულად საქართველოსათვის და ყველა ქართველისათვის. მუხტი წაღვერში არის ძალიან პოზიტიური და ხალხი გზნობს და ხდება იმას, რომ ჩვენ უნდა მოვიგოთ არა მარტო წაღვერი და არა მარტო ბორჯომი, არამედ უნდა აქ ისეთი მუხტი შეიქმნას, რომ ბორჯომა უნდა ბიძგიმიცეს ხაშურს, ადიგეს, ასპინძას, ახალციხეს და ერთი დიდი გამარჯვება უნდა მოხდეს საქართველოში.